კახეთის რეგიონის სოფელ ერისიმეთში მოეწყო პოლიციის სპეციალური საკონტროლო პუნქტი. უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით სოფელ ერისიმეთში შემსვლელ და გამომსვლელ მოქალაქეებს ადგილზე უტარდებათ თერმოსკრინინგი. საჭიროების შემთხვევაში მოქალაქეებს ადგილზე ჩაუტარდებათ ტესტირება. კორონავირუსის გავრცელების პრევენციული ღონისძიებების მონიტორინგს 24 საათიან რეჟიმში ვახორციელებთ. ადგილობრივ მოსახლეობას დაწესებული შეზღუდვების და პრევენციული ღონისძიებების შესახებ ინფორმაციას ვაწვდით და საჭიროების შემთხვევაში მოსახლეობას მაქსიმალურად დავეხმარებით.